შორეულ აჟვერდების ვარდას ვკოცნი ედელვა ის, ვინ მომაწვდის ზამთრის გარდა იმ ძველ თოლს, სადაც დაუქნიე ცხვირსა ხოცი, თებერვალში ივლისის მზეა მოვარდა. ნუ გამკიცხავ არც ის პითხო რამ გააქრო ოცნებები შინ დივით რომ მიილია, ხურდასავით მიითვალა წამი წამმა და მენდურის წუთი სოფლის იდილია. გახსოვს სიები აპრილის თვეში, აპრილის სუფქვით და მრთხალი სია, როგორ ლაღობდა სამყარო მაშინ, ჩვენც გაზაფხული ვიღავით თითქოს. ასე გიპოვნე აპრილის თვეში, როგორც შორეულ ხადების სია, ია-იები ხარობდა მაშინ და გაზაფხული ვიღავით თითქოს. ამ ზამთარს თოვლი ისევ არ მოვა, თვილი ვერ მორთავს ნისლის მანტოებს, არ მოვა არვინ თეთრ სამოსელით და ოცნებებაც კვლავ მიმატოვეს. იძლის ხადარი ჩამუქებული, ბინდი დაჩრდილავს ღამეულ სტოვრებს და მოვარდილ არწივსფერ ერფებით, დილაში შველი და სიმარტოვე. ცღაბარ იყო თოვლიანი პეიზაჟი, მზემ ღრუბლები გასაფენად გამოფინა, ხვალ იწყება გაზაფხულის ვერნისაჟი და გულიდან თოვლის მტრედი ამოფრინდა. კვლავ შორეულ ლაჟვარდების ვარდებს ვკოცნი, ედელვა ის, ვინ მომაწვდის ზამთრის გარდა იმ ძველ თოლს, სადაც დაუქნიე ცხვირსა ხოცი, თებერვალში ივლისის მზეა მოვარდა. პირველად შევხვდით აპრილის თვეში, აპრილის სუნთქვით ცეკვავდა სიოს, ლურჯი იები ხარობდა მაშინ, ჩვენც გაზაფხული ვიღავით თითქოს. ცილოფანდელი ფარული სევდით, ხელოვნურ ფიფქით რომ დამატოვეს, კვლავ მოვა ღამე თეთრ სამოსელით, ღამე უთოვლო და სიმარტოვე, გელი იებით აპრილის თვეში.